ყველანაირი კონსულტაციები შეიძლება პოლიტიკურ თემაზე. ახლა პირადი ადამიანები ვართ, თუ ესეთი კითხვის დაისვათ, პირადი დაბადების დღე შეიძლება მიულოც რა რაღაც ძალიან კარგი ხალხი დავთვალე გუნდში, ძალიან საღვარელი და მეგობრები ჩემი. Უკვე ყოფილ თანაგუნდელებთან საჯარო გამომშვიდობების შემდეგ ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილს პასუხობს. მართველი გუნდის წევრები ამბობენ, რომ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება ქართული ოცნების დამფუძნებლის გარეშეც შეუძლიათ. კონსულტაციებთან დაკავშირებით თვითონაც გამოთქვა თავისი პოზიცია, რაც არ უნდა პირადად ჩემთვის კიდევ ერთხელ ამბობ, ძალიან ცუდია, თუმცა გადაწყვეტილება მიღებულია და ჩვენ თუ გვაქვს პრეტენზია გულისხმობ ქართულ ოცნებას, მართულ პარტიას, რომ ასე ვთქვა, წინ წავიდეთ, კიდე განვავითაროთ ქვეყანა, იმ გამოწვევებს გავამკლავდეთ, ჩვენ ეს უნდა შევძლოთ. თუმეტეს იმ ემოციონალობაში, სადაც ჩვენ ეს პერიოდი ბატონი ივანიშვილის ხელმძღვანელობით, თავმჯდომარეობით გავიარეთ. აქედან გამომდინარე, გონია რომ გუნდი შეძლებს, აქვს ამის შესაძლებლობა, რომ ჩვენ ღირსეულად გავამკლავდეთ იმ გამოწვევებს. 9 წლიანი ისტორიის დასრულების შემდეგ ერთადერთი რჩევა, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა ყოფილ თანაგუნდელებს დაუტოვა, პარტიის შიგნით ურთიერთობებს ეხება. ივანიშვილი ფიქრობს, რომ აუცილებელია ქართული ოცნების ლიდერებს ერთმანეთთან ურთიერთობების გარკვევა არ გაუძნელდეთ. ოცნება ირწმუნება, რომ ლიდერის წასვლის შემდეგ მართველი გუნდის ერთობას საფრთხე არ ემუქრება. ამ წლების განმავლობაში არაერთხელ ჰქონია შიგნით დისკუსია, განსხვავებული მოსაზრება, კამათი, თუმცა ამას არ მოყოლია გუნდის დაშლა. ასე რომ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის ჩვენი ოპოზიციონერების სურვილი, ფანტაზია, ოცნება, თუმცა ამას ვერ მოესწრებია გუნდი, როგორც არასდროს ისე არის შეკრული, ისე არის ერთგუნდა ჩამოყალიბებული და ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით იმ გამოწვევის უკას. გვაქვს აქტიური და ჯანსაღი კონსულტაციები და კომუნიკაცია აბსოლუტურად ნებისმიერ საკითხზე და მყარი ერთობა, რომელიც დღეს ყველაზე მეტად ეშინია ჩვენს ოპონენტებს, რაც არის ქართულ ოცნებაში. ვაფიქრებინებს, რომ სწორედ ამიტომ არის გამოწვეული ის კითხები, რომელსაც თუნდაც ახლა თქვენ სწავთ ჩვენს წინაშე, მაგრამ მინდა დაგამშვიდოთ და ეს ერთობა ქართული ოცნების გუნდის იქნება კიდევ უფრო ძლიერი და მაღალი პასუხისმგებლობით აღსავს. ბიძინა ივანიშვილის საბოლოო გადაწყვეტილების შემდეგ ქართული ოცნება ახალი პოლიტიკური რეალობის წინაშე დადგა. ივანიშვილის გარეშე პირველ პოლიტსაბჭოს სხდომას მართველი გუნდი შაბათს გამართავს. პარტია ახალ თავმჯდომარეს აირჩევს, რომელიც უკვე ცნობილია, რომ ირაკლი კობახიძე იქნება. ამავე შეკრებაზე ცნობილი გახდება ქართული ოცნების 21 კაციანი პოლიტსაბჭოს ახალი შემადგენლობაც.